ყველაფერი დაიწყო 3-4 წლის უკან. ხელოვნებით გატაცება თავიდან. კითხულობდი მხატვრების ისტორიას, მათ ნახატებს ვათვალიერებდი. Და დაიწყე ჩემი ხატვა. Უბრალოდ ხატვა, არაფერი არ მისწავლია. Შემდეგ ვიფიქრე, ეს ჩემი ხატრობა და რაღაცნაირი ნიჭი. Შემოსავალი რომ ეშოვა. Ანუ ჩემი პროფესიით რომ ეს ამოვნა. არ ყოფილიყავი დაძაბული რაღაც სხვა სამსახურით. Და დაიწყე მაისურებზე ხატვა, შეკვეთების მიღება დავიწყე. ღამეებიც კი გამითევია მაისურების ხატვაში. ანუ ეგეთი სასიამოვნო პროცესია, რომ დაიწყებ ხატვას, ბოლომდე უნდა მიყვე. თან ვერ შორდები, მიეჯაჭვები. Და შემდეგ ჩემს მეგობართან ერთად, დემეტრე მამულაიშვილთან ერთად, გადავწყვეტეთ ჩანთები შეგვეკერა. Ну, რა თქმა უნდა, ლოგოზე დავიწყეთ ფიქრი და ორივე წერულაში უვაშებიანობა მოვიფიქრე დაგურქვია უვაში. Ჩვენს ლოგოსთვის სახელი ჩანთების ჩანთებს რო გამოვსვამდით შემდეგ და აი უვაში მივეცით ფორმა უდალოს უვაშის ფორმა მივეცით. რაღაცნაირად არის გამოკვეთილი რო შეხედავ ეგრევე ხვდები რომ უვაშია თან კითხავ უვაში. Და დავიწყე ჩანთების შეკერვა, თავი და დედაჩემმა მასწავლა რაღაცები ამიხსნა და დავიწყე კერვა. მე უკერავდი დემეტრე ახატავდა. მართალია ბათუმში დიდად არ ფასდება ხელით ნამუშევარი, იქნება ჩანთა თუ ნახატი, მაგრამ მაინც იყიდებოდა. ხელით ხატვას სჭირდება ძალიან დიდი შრომა. მერე მითუმეტეს შეკერვას ან ვერ დახატავ თუ არ მოგწონს ეს პროფესია, ამას არ გამოგივა ისეთი კარგი ისეთი ლამაზი როგორიც უნდა იყოს. ბევრჯერ ყოფილა წიგნიდან ამოკითხული რაღაც იდეა შთამგონებია და შემდეგ დამიხატავს. ალბათ ეს არის ერთ-ერთი წყარო. Ну, ღვინის მას მეხმარება ცოტას, მაგრამ ეს მეორადია მაინც. ოთახის კეთება, გაზეთების აწება დავიწყე 4-5 წლის უკან. ჩვენ ვაგროვებდი, დიდი ხანი ვაგროვებდი და აი აწება რო დავიწყე, ჩემებს ვეგონე ჭკვიდან შეშლილი. ნორმალურად აღარ მთვიდნენ და აი რო დავასრულე, მე ძალიან ბედნიერი ვიყავ. იდეა ის იყო, რომ აი ფული არ დამეხარჯა, ყველაფერი გავაკეთე ჩემით. აი კარადაც შემით შევკერე დარაბები და ძველი დარაბებისგან და რა თქმა უნდა მოხატულობა, სურათები თუ ყველაფერი ჩემით არის გაკეთებული ყველაფერი. ჩემი ოთახი არის ჩემი საკუთარი სივრცე და ჩემი საკუთარი სამყარო, სადაც ყველაზე მეტად შემიძლია ფიქრი, მუშაობა, კითხვა, მუსიკის მოსმენა, ყველაზე დიდი ბედნიერება ჩემთვის აი ჩემი სამყაროში ყოფნა. გეგმაში გვაქვს ფრანების შეკერვა, ფრანების ფესტივალის მოწყობაც გვინდა ბათუმში. დიდი უზარმაზარი ფრანები უნდა შევკეროთ და მთელ ბათუმს გავალამაზებ და გავახალისებთ.